Kutaisis მერის მიერ შექმნილი შეპესე პარკინგ სერვისი მერის წინაშე დაკისრებულ ფინანსურ ვალდებულებებს ვერ ასრულებს. ქალაქში პარკირების პრობლემა ისევა. Ქუთაისში დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მრავალმა აღნიშნულ საკითხზე კვლევა გამოაქვეყნა. დებატები მერიისა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების მონაწილეობით გამართა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში მერიას იმ ხელშეკრულების გადახედვისკენ მოუწოდებენ, რომელიც მასა და მათ მიერვე შექმნილ შეპესეს შორისაა დადებული. მთავარი პრობლემა პარკინგ სერვისი ის საქმიანობის გახლავთ ის, რომ ის დღეს მდგომარეობით ხელშეკრულებით დაკისრებულ ვალდებულებას ვერ ასრულებს, კონკრეტულად ვერ იხდის იმ იჯარის თანხას, რაც არის ჩადებული ხელშეკრულებაში. მას 3 წლის ჯამი, 16, 17 და 18 წლის ოქტომბრის მონაცემებით დაუგროვდა 1,240,000 ლარი, რის გადახდასაც ვერ ახერხებს. მიგვაჩნია, რომ აუცილებელია ხელშეკრულების პირობების გადახედვა. ასევე მიგვაჩნია, რომ სათანადო არ არის ის რეაგირება ზედამხედველობის ცელში, რასაც ახდენს მერია ხელშეკრულების პირობების დაბრუნებასთან დაკავშირებით, ამიტომ უნდა გააქტიურდეს მერია ზედამხედველობის კუთხით. განაცხადა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელმა ლელა მოწონელიძემ. ახალგაზრდა ეკონომისტთა ასოციაციაში მიაჩნიათ, რომ შესაძლებელია ის ბიზნეს მოდელი, რომელიც პარკინგ სერვისსა. ასოციაციის წარმომადგენლის ლევან ოყრეშიძის თქმით, ყველაფერთან ერთად სახელმწიფოს მიერ მართულმა ბიზნესმა მოლოდინები ვერ გაამართლა. ის ისეთივე ბიზნესია, როგორც სხვა ნებისმიერი, ამიტომ მისი კერძო სექტორში გადასვლა უფრო გამართლებული იქნებოდა. მნიშვნელოვანია შეიცვალოს ბიზნეს მოდელის, რომელიც პარკინგ სერვისს აქვს, რადგანაც ის არსებული შემოსავლები, რაც მათ აქვთ, არ აძლევს საშუალებას სრულად შეასრულონ ქალაქის წინაშე ნაკისრი ვალდებულებები და მხოლოდ როგორც კვლევიდანაც შანსი დაიყო ამას საქართველოს პრეზიდენტაციაში კარგად მოცემული, მხოლოდ საკუთარი ოპერაციული ხარჯების დაფინანსებას სჭირდება ის შემოსავლები, რომელიც ჯერჯერობით მათ აქვს. მე ხსენებ, რომ ვერ მოხერხდა აუქციონი საწით ამ ობიექტის გასკვისება, მაგრამ ეხლა დღესდღეობით უკვე ცხადი ხდება, რომ სახელმწიფო შეპესეს მიერ მართული ეს ბიზნესი არ არის ისეთი ეფექტური, როგორც იყო მოლოდინები, ამბობს ლევან ოყრეშიძე. დებატებს პარკინგ სერვისის ხელმძღვანელობა არ დასწრებია. ეკონომიკური განვითარების ადგილობრივი თვითმმართველობის ქონებისა და ტრანსპორტის მართვის სამსახურის უფროსმა გიორგი გიორგოპიანმა კი განაცხადა, რომ პრობლემა მოსახლეობის მხრიდან და პარკირების საფასურის გადახდა. მისივე თქმით, შეპესეს დავალიანების გადახდა მოუწევს, თუმცა მიმდინარეობს ამავდროულად მუშაობა პარკინგ სერვისის განვითარებაზე. პარკინგ სერვისი უნდა გადაიხადოს მიმდინარე დავალიანება, როგორც უნდა იყოს წლებზე გაწეული, რა თქმა უნდა, ამაზე შეგამხდით. და რაც თავარია, უნდა ვიცადოთ იმას, რომ მოქალაქეების ცნობიერება ამაღლოთ, მიმართულება იმის, რომ პარკირების მოსაგრებელი გარეგანი გადასახადი მოქალაქეებმა უნდა გადაიხადოთ. განაცხადა გიორგობიანმა. მისივე განცხადებით, ქალაქში არსებული პარკირების ადგილების გადახედვა იგეგმება. პარკირების ადგილების გადახედვა ნამდვილად არის დაგეგმილი, შესაბამისად პარკინგ სერვისის მენეჯერთან ერთად მოხდება არსებული პარკირების ადგილების გადამოწმება. ის ადგილები, რომელიც გამოყენებულია მოქალაქეების პარკირების დათმობა და დარჩება მოხმარებაში, ადგილები, რომელიც არ არის გამოყენებადი, შესაბამისად ამოიღება, ანუ ასე ვთქვათ, აღარ იქნება პარკინგ სერვისისთვის გამოყენებული და იქნება ჩვეულებრივად მერის საკუთრებაში გააგრძელებს მერია მისი ადგილების გამოყენება სხვადასხვა მიმართულებით. ამბობს ეკონომიკური განვითარების ადგილობრივი თვითმმართველობის ქონებისა და ტრანსპორტის მართვის სამსახურის უფროსი გიორგი გიორგობიანი. შეგახსენებთ, რომ პარკინგ სერვისის საიჯარო ქირის დავალიანებამ 1,000,000 ლარს გადააჭარბა. ქუთაისის მერია კი ხელშეკრულებით განსაზღვრული სანქციების გამოყენებისგან ჯერჯერობით თავს იკავებს. მერის წარმომადგენლის თქმით, ჯერჯერობით ხელშეკრულებაში ცვლილებების შეტანის აუცილებლობაც არ დგას. შეპესე პარკინგ სერვისი ქუთაისის მერიამ 2015 წელს დააფუძნა.